მარჯობათ პატივცემულო მაყურებლებო. მე ეს ისე ვითამაშებ ჩემს საყვარელ Superpower-ს ისევ საქართველოსზე. ოღონდ აქ მექნება სუბთა ეკონომიკური მიზნები. მე ვთამაშობ მოდით რეალიზმით სამწუხაროდ. რუსულად გადათარგმნილი გადმოიწერა ამ პირატკებს რა უთხარი რა, ვერიპოვი გადაუთარგმნა ვერსიას და ჩვენი მიზანი იქნება მივახციოთ მშვიდობას თელსოფლიოში, დააბალანსოთ რესურსები, გავითაროთ ქვეყანა და გავაორმაგოთ პროდუქტი ხალხს. რა სიტუაცია გვაქვს ქვეყანაში? პირველი, აფხაზეთი არის ოკუპირებული ან ალიანსში რუსები. მეორე, ეკონომიკა ცუდად გვაქვს დაშვებით აქ. გამოკვლევები, არ გვაქვს გამოკვლევების ფული. პროპაგანდა, რა პროპაგანდა ქვეყანა იყუპებათ? განათლება, ტელეკომუნიკაციები, მთავრობა. მთავრობაც დავწიოთ, ეს არის მიშასტრო, როგორც ხვდები, რომელიც წელია 2002. ხო, მიშასტროა. აი რუსეთი დიდი ჯერში და გადაწყვეტილებებით დაიწყო პოლიტიკური შე და გადაწყვეტილება. პირველი, ქართული ეკლესია, ოფიციალური ეკლესია თითქოს მართლმადიდებლური, ქართული ენა ისეც ოფიციალურია, არ გვინდა ეს. როლების ლეგალიზაცია მოახდინოთ, პოლიგამიის ლეგალიზაცია, ბავშვთა ლეგალიზაცია, ამჭირის ლეგალიზაციას მოახდინეთ, იმიტომ რომ აქ ჩვენი მიზანი არის საქართველოს ეკონომიკური განვითარება, 80% მხარს ბიუჯეტი. თქვენ დებილები ხო არ ახართ? აი ამ თავში შემკლებს ვართ. აი ეს ჭირი, აი ამჭირის ლეგალიზაცია მოახდინე, ხალხის ხარდაჭერა მომემატა. რა, კი ახლა ხალხის ხარდაჭერისთვის თქვენი მარტო არა. დებილები არიან ტიპები რა. საქართველოსში მაგისთვის ალბათ თავს წამათი. თან ახლა ლოგი ევროპელებია, რა უნდა ვთქვა რა მაგაზე? არ შეიძლება აქ ჭირის ლეგალიზაცია, იმიტომ კი არა რომ ახლა მოფობი ვარ არამე ეგეთ. ჯერ ერთი ქორწინება გამოვიგო ჩვენმა, ჩვენ ნორმალურმა ადამიანებმა, ჩვენია რაღაც LGBT-ების და სხვადასხვა მაიმუნობების. აი გავაგრძელოთ, ჯანდაცვა იყოს, ინფრასტრუქტურა იყოს, რაზე იხარჯება ეს ყველაზე მეტი? განათლება. კი, ეკონომიკა დროებით არ გვინდა დაგვიქეითდეს. ვაჭრო. ყველაფერზე შევიტანოთ 20%-იანი გადასახადი და აუშვათ თამაშს. მე უკვე დიპლომატიურ იმეებზე გადავართ, რა ქვია, გადაწყვეტილებებზე. სადა ბალანსი რესურსების არ გვინდა, WWP არ გვინდა, სადა აქ პოლიტიკური კონტროლი, ხო, ზუსტად ეს გვინდოდა. მინუსში მივდივართ. ან საკმაოდ საგრძნო მინუსში ჩვენი კომუნიკაციები, ჯანდაცვა, ბუნების დაცვა, ინფრასტრუქტურა. всё, პლუსში წავედით. მაგრამ ქვეყანას განვითარება ხო სჭირდება კიდევ? ეხლა უბრალოდ დავიწყებთ სხვადასხვა ხელშეკრულებებში შესვლა. ხარდაჭერა დაიკლო. ესე გაგრძელდება შემდეგ არჩევნებში. წავაგებთ, რაც ძალიან არ გვაწყობს. ამიტომ შევალ დიპლომატიურ ხელშეკრულებებს მოვაწერ ხელს. სანამ ბევრ დიპლომატიურ ხელშეკრულებებს მოვაწერ ხელს, დავბლოკავ ვიდეოს და იმათ გაჩვენებთ მარტო, რომლებიც საინტერესოა მართლა. პირველ რიგში საერთო ბაზარის ხელშეკრულებას ჯერჯერობით არ გირჩევთ, ეკონომიკა არ გაქვს განვითარებული და სხვა ქვეყნის პროდუქტები უკვე შეგჭამთ. ეკონომიკურ პარტნიორობას გირჩევთ. ეგ მარტო გაზდის თქვენ ეკონომიკას. ძაა მაგარი რამეა. ჰა. ყველა ეკონომიკურ პარტნიორობაში რომ შეხვალთ, მაგის მერე დაგრჩათ შეხვიდეთ სოციალური განვითარების პარტნიორობაში, რომ თქვენი ქვეყნის სოციალურმა განვითარება მოიმატოს და ეგეც ეკონომიკას ძალიან კარგად მოქმედებს. ხო, ყველაში სამწუხაროდ შესვლა არ შემიძლია, იმიტომ რომ ზოგიერთში თხო ვარ რომ აფრიკაში ვიყო ან რამე ეგეთი ისინი მოთხოვნები, რომლებსაც სამწუხაროდ ვერ ვაკმაყოფილე. მაგრამ არაფერია. იმათ შევალ, სადაც შემილი ან მე თვითონ შევქმნი ჩემ ხელშეკრულებას. აქ ლამის ყოლგან ყოფილი ვარ და ტყუილად ხარჯე დრო? იმედია არა, შვენიერია. ახლა კულტურული გაცვლა. კულტურული გაცვლა იმითი არა კაი, რომ დიპლომატიური ურთიერთობები სხვა ქვეყნებთან უკეთესი გექნებათ და თუ დაგჭირდებათ დახმარება, სხვა ქვეყნები უფრო დაგეხმარებიან. შვენიერი რამეა მოკლედ. აი კულტურულ გაცვლაშიც ყველგან შევედი. ერთადერთი აი ეს რა არის გამაგებინი? სახელი რატომ არა აქ? კაი, კიდევ რა დიპლომატიური ტიპის ხელშეკრულებებია? ალიანსი, ხო, ალიანსი, ალიანსში არსად არ მიგვიღებენ, ამიტომ გავუშვათ რო და შევხედოთ ჩვენ ქვეყანაში ეკონომიკურ ცვლილებებს. როგორც ხედავთ, ეკონომიკურ პარტნიორების გამო გავიყვანეთ რო და დაიკო. განათლებაში უნდა, განათლებაზე უნდა ნელ-ნელა ავწიოთ ფული, განათლებაში ჩადებული ინფრასტრუქტურაში, ეკონომიკაში და ეგეთ რაღაცებში. აი,
კიდევ ავწევთ გადასახადს. 50% არ გვინდა 60. ვაჭრობაზე 20% არ გვინდა 50 იყოს. რესურსებურად რესურსულ იმას ეკონომიკას გავატყავებთ, მაგრამ ეს დროებითია იმისთვის, რომ ჩვენი ინფრასტრუქტურა გავითარდეს და ვალები გადავიხადოთ. ეხლა ნახოთ ურთიერთობები სხვა ქვეყნებთან. გაეროსთან გვაქვს კაი ურთიერთობები, სხვა ქვეყნებთან ცუდი. აი აფხაზთის დაბრუნება კი მინდა, მაგრამ რუსთი შემოგვიტევს, ამიტომ ჯერჯერობით არ ღირს, ჯერჯერობით აქ არ. ან აი აქ უფრო რეალისტიკური ისა. არ შემიძლია პროს მოვაწყო მაიმუნობები. თან ეხა მოდი მაგ გადმოწერი რეალიზმზე. რეალიზმზე, რეალურობაზე და ეგეთ რაღაცები რომ ვატრიალო, უბრალოდ სასაცილოც არა რა. კრინჯია. კიდევ გავიყვანოთ დრო და ნენელა გავითარდება ჩვენი ქვეყანა. მანამდე მე ვფიქრობ რომ კაი იქნებოდა რომ ჩვენი ჯარები ავიყვანოთ და გავწვით. ეგ იქ ეგ იმიტომაა საჭირო ჩვენთვის რომ ჩვენ ჯარები ესეს უნდა ავირჩიოთ და გავწვრთნათ იმისთვის რომ აი კაი ძლიერ ჯარები გქონდეს, იმიტომ რომ აფხაზეთის დაბრუნებასაც ვაპირებ და ზღაპრების დიპლომატიური გზით დაიბრუნებ აფხაზეთს და ეგეთების ამჯერა რა. კი ეხლა თუ სკოლის ტესტში დაგიწერეს როგორ დაიბრუნებ საქართველოს აფხაზეთს, როგორ შეგვიძლია დავაბრუნოთ, აირჩიეთ მარტო დიპლომატიური ისა გზა, მაგრამ რეალობაში ეგ სისულელეა და უბრალოდ ევროპა გვახვევს თავის ზღაპრებს. რომელი ტერიტორია, აი ისტორიაში ერთი მაინც ტერიტორია მითხარით, რომელიც საქართველოს დაიბრუნა მშვიდობიანად? არც ერთი. ომით ბრუნდებოდა მარტო. რომელი დაპყრობელი თმობს თავის სისხლი? კიდევ აი ეს აგენტებიც გავაოქროთ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამ აგენტებში ვერ ვერკვევი. მეორე ერთი რაში მჭirdება? უიმე, რაღაც პონჩს ვდიქენ. შეიძლება ჩემთან აგენტურა მოაწყო, მაგრამ აი როგორც ხედავთ, ეკონომიკამ კიდევ აიწია ქვეყანაში. ეს ფული 1 მილიონი შებოსავალი ჩავდოთ თლებაში და ინფრასტრუქტურაში. კიდევ ცოტა ჯანდაცვაც ავწიოთ და ცოტა ნებისდაცვა. ტელეკომუნიკაციები ეგეთი მაიმუნობები მერე იყოს. ამერიკა. ამერიკასთანაც რა თქმა უნდა ხელშეკრულებებს მოაწერთ ხელი სოციალურ სფეროში. მაგათ დახმარება დამჭირდება და კიდევ სადა ეკონომიკური პარტნიორობა და მთელი მსოფლიო დავპატიჟოთ, რომ გავდიდრდეთ მსოფლიო. აფხაზეთს პატიჟე. კი, სეპარატისტული აი მთელ მსოფლიოს ესე პატიჟე. ზოგიერთი უარს იძახის არ შემოდ, მაგრამ უმეტესობა შემოდის. აი აფხაზები არ შემოვიდნენ. აფსუები უფრო სწორად. აფხაზები ქართული მოსახლეობა იყო, რომელიც მაქედან გამოყარა ოკუპაციურმა რეჟიმმა. კაი. ეკონომიკური და ტურიზმიც ავწიოთ. ტურიზმ საკმაოდ დიდი ფული მოაქვს ჩვენი ქვეყნისთვის. კრედიტი ღარიბ ქვეყნებს, ანუ ღარიბ ქვეყანა თვითლებს და ფულს გაძლევენ. კაია. ვალი კორუფცია. აი კორუფციასაც უნდა ვებრძოლოთ, მაგრამ თავრობა უფრო მეტ შეჭამს ვიდრე კორუფცია და მაგიტომ არ ვებრძო ვითმე რა. მე გადასახადების დაწევასაც დავიწყებნენ და რესურსების წარმოების განვითარებაც მინდა, მაგრამ ვერ ვიზავს. ოპა, კაია, ეკონომიკაც გაგვივითარდა და კიდევ 1 მილიონი ჯანდაცვა ნორმალურ დონემდე ავიყვანოთ. ბუნებისდაცვა ნორმალურ დონემდე, თავრობა არ გვინდა და ეხა ეკონომიკის განვითარება. ნარკოტიკები არ გვინდა, ბაქო არ გვინდა, ხილი, ბოსტნეული ეს გვინდა ზუსტად. მოდი 9.5 მილიონი, არა. ჯერ ვალებს გადავიხდი და მე დავიწყებ ინვესტიციებს. ჯერ 1% ინვესტიცია მოვახდინოთ და საერთოდ ეგ ინვესტიციები მაგარი რამეა და ფულს განათლებაში ავწევ. ვარემ ძალიან განვითარებული ქვეყანა გქონდეს. ყოველ წელს, როგორც ხედავთ, ერთი წელი გავიდა და ჩვენი ქვეყანა უკვე საკმაოდ სერიოზულ ქვეყანად გადაიქცა. ინფრასტრუქტურა უმაღლეს დონეზე, განათლება უმაღლეს დონეზე, ტურიზმი უმაღლეს დონეზე და კომუნიკაციები იყოს. ტელევიზიის გარშე ხوار და ტოპოს. მაგრამ განათლების დაწევა მომიწევს. ეკონომიკა ცოტა იხევს უკან. აი ამებს ავწევზევით. ოპა, განათლებამაც მოგვიტანა თავისი შედეგები. მოსახლეობა. მოსახლეობა ჩვენთან უფრო მეტი გვხდება ვიდრე იბადება და ეგ ეკონომიკისთვის კაია. ოჯახში ბავშვების რაოდენობა. ეგეც თუ ეკონომიკის განვითარება გინდა, გირჩევთ შეზღუდოთ, თან შეხედეთ ხალხს მოემატა ხარდაჭერა. რეალურობაში არ მოემატ დებილია, მაგრამ აი ამ თამაში რა ვქ ტიპები თვლიან რომ რაც მაგათ მოსწონთ, მოსწონთ თელ სოფლიოს. ანუ არადეკვატურები არიან ცოტა. კაი. ახალი ფული კიდევ მილიონი წელში. დავხარჯოთ ჯანდაცვაში და ბუნების დაცვაში, ოღონდ უკვე ნორმალურ დონეზე კი არა, კაი დონეზე რომ ვქო. და ფაქტობრივად ეკონომიკა გაგივითარდათ.
ეხლა რა ვქნა? ეხლა ერთადერთი დაგვრჩა გავაკეთოთ ინვესტიციები, როცა ყველაფერს კაი დონემდე ავი. მე კორუფციასაც შევძლებით, თავრობასაც გადავარჩენთ. აი მე ჩვენი მეზობელი ქვეყნები უნდა რესურსებთან მდგომარეობა მაგათ უარესია. ჩვენთან კარგი, იმიტომ რომ კი, რა თქმა უნდა, გადასახადებს ახდევინებ ძალიან დიდს, ეკონომიკას ვურწყავთ მაგითი, მაგრამ სამაგიეროდ ხალხს უბრუნდება ეგ ისე საინტერესოა მსოფლიოში რა მეხდება ომები ანუ რამე ეგეთი. ომებიც არ ხდება მშვიდობა. მაშინ აგრესიულობა საწევ რა, იმიტომ რომ ხო, მაქსიმუმზეა. აი, გონი დროა პირველი ნაწილი ეკონომიკური განვითარების დავასრულოთ. მადლობა პატივცემულმა ყურებლებმა რომ მიყურეთ. დროებით გისურვებთ წარმატებებს.